ახლა უნდა ვისაუბროთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების მონიტორინგ, უბრალოდ გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის შესახებ, რომელიც უზრუნველყოფს ეფექტიანი გამოძიების ჩატარებას ისეთ საქმეებზე, როგორიცაა ოჯახური დანაშაული, ქალთა მიმართ ძალადობა, დისკრიმინაციული ნიშნით გამოვლენილი დანაშაული, ასევე ტრეფიკინგი, არასრულწლოვანთა მიერ და მიმართ ჩადენილი დანაშაული და ასე შემდეგ. მოკლედ საქმე ისაა, რომ დეპარტამენტმა სხვადასხვა სახელმწიფო უწყების, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს მისი მუშაობის 6 თვიანი ანგარიში წარუდგინა და სწორედ ამ თემის შესახებ უფრო ვრცლად და დეტალურად ახალი დღის პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი ისაუბრებს, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის დირექტორი ნინო ცაციაშვილი შემოგვიერთდა. დილამშვიდობისა, ქალბატონო ნინო, მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით უშუალოდ სანამ ვისაუბრებდეთ ამ 6 თვიან ანგარიშზე, მანამდე ტელემაყურებლისთვის უფრო ცხადი რო იყოს თქვენი საქმიანობის ძირითადი მიმართულებები გავშალოთ და ვიცით, რომ მიმდინარე წელს დეპარტამენტის მანდატი გაფართოვდა, როგორც ანუ უკვე აღნიშნა. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. როგორც აღინიშნა, ჩვენი დეპარტამენტის მანდატი გაფართოვდა მიმდინარე წლის თებერვალში და გარდა იმ 5 მიმართულებისა, რასაც ამონიტორინგებდა დეპარტამენტი, ჩვენ დღეის მდგომარეობით ვამონიტორინგებთ ისეთ სიცოცხლის სამართლის საქმეებს, როგორც არის ჯანმრთელობის და სიცოცხლის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულები. შესაბამისად, ჩვენს ფუნქციას არ წარმოადგენს გამოძიება უშუალოდ სიცოცხლის სამართლის საქმის, თუმცა მონიტორინგის განხორციელება მიმდინარე საქმეზე როგორ მიმდინარეობს ესა თუ ის საქმე? დიახ, რამდენად სწორად და სწრაფად ტარდება საჭირო და გადაუდებელი საგამოძიებო საპროცესო მოქმედებები მონიტორინგის ფარგლებში, ზუსტად სწორედ ჩვენი დეპარტამენტის კომპეტენციას განეკუთვნება. კი ბატონო, და რაც შეეხება იმ ანგარიშს, რომელიც თქვენ უკვე წარადგინეთ, საკმაოდ ბევრი საკითხია და მივყვეთ თანმიმდევრობით და პუნქტებად ჩავშალოთ. შეიძლება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის მსხვერპლის ინტერესებზე მორგებული გამოძიების ჩატარება, ხო? და სწორედ ამ მიზნით ვიცით, რომ სამინისტროში შეიქმნა მოწმისა და დაზარალებულის სამსახური, კოორდინატორის სამსახური და თუ შეიძლება რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, თუ რატომ გახდა საჭირო და აუცილებელი ამ სამსახურის ამოქმედება და ამავე ანგარიშის მიხედვით, როგორ შეიძლება შეფასდეს მათი მუშაობა, ასე ვთქვათ. ზოგადად ერთ-ერთი სიახლე, რაც ჩვენს მიერ საზოგადოებას წარადგინა, გახლდათ სწორედ მოწმისა და დაზარალების კოორდინატორის სამსახურის ახალი ხედვები, ახალი კონცეფცია, რომელიც განსხვავებულ სტანდარტებს ამკვიდრებს მოწმესთან და დაზარალებულთან კომუნიკაციის პროცესში. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრიორიტეტი ერთის მხრივ გახლავთ ეფექტიანი გამოძიების მხარდაწარმოება და ამავდროულად ჩვენთვის ძალიან პრიორიტეტულია მოწმეზე და დაზარალებულზე მორგებული გამოძიების პროცესი, მაქსიმალური კომფორტის შექმნა იმ პირისთვის, რომელიც ჩვენამდე მოდის ინფორმაციას გვაწვდის ცალკეული დანაშაულის ჩადენის შესახებ და სწორედ ამ გადაწყვეტილების საფუძველზე იქ შეიქმნა მოწმისა და დაზარალებულის კოორდინატორის სამსახური. და ძირითადი საპილოტო რეჟიმში ეს სამსახური უკვე საქართველოს მასშტაბით 5 ტერიტორიულ დანაყოფში მოქმედებს და დღემდე ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გასწიეს კოორდინატორებმა არაერთ დაზარალებულს მსხვერპლს გაუწიეს შესაბამისი დახმარება, გადაამისამართეს სხვადასხვა სერვისებზე და ძირითადი ფუნქცია მათი გახოთ სწორედ მოწმის და დაზარალებულის სამართალწარმოებაში მონაწილეობის შემსუბუქება და ასევე პირველადი მორალური მხარდაჭერის გამოცხადება. და ამავე ანგარიშის მიხედვით თქვენ მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ, რომ გაიზარდა გამოძიების მიმდინარეობისას დისკრიმინაციული მოტივის გამოვლენის შემთხვევათა რაოდენობა და ამ მხრივ არსებულ სტატისტიკაზეც რომ ვისაუბროთ, თუ შეიძლება. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი დეპარტამენტის მანდატის ფორმატში დისკრიმინაციული ნიშნით ჩადენილი დანაშაულების მონიტორინგი და ჩვენ ხელშესახები და პროგრესული შედეგები გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ 2019 წლის განმავლობაში 320 საქმე იქნა დაიდენტიფიცირებული, სადაც სავარაუდოდ იკვეთებოდა დისკრიმინაციული ნიშნით ჩადენილი დანაშაული. რაც შეეხება დევნის დაწყების მაჩვენებელს, ძალიან საინტერესო ციფრები გვაქვს ამ მიმართულებითაც. პროკურატურასთან კოორდინაციით ძალიან ესეთი ეფექტიანი კომუნიკაცია გვაქვს და მხოლოდ 2019 წლის 6 თვის განმავლობაში 92 პირის მიმართ იქნა დევნა დაწყებული. მაშინ, როდესაც 2018 წლის 6 თვის მონაცემებით იგივე მაჩვენებელი 78-ს არ აღემატება.
საინტერესოა. ქაბატონო ნინო, როგორც ვიცით, მნიშვნელოვნად გაიზარდა მომართვენება ოჯახში ძალადობის მსხვერპლი ქალების და არა მარტო ქალების მხრიდან. როგორ ფიქრობთ, თქვენი შეფასება საინტერესოა, ეს უფრო მეტად რაზე მიუთითებს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე თუ პოლიციის მიმართ ნდობის გაზრდაზე? თუ ორივეზე ერთად. საერთოდაც. ალბათ ორივეზე. ძალიან საინტერესო კითხვაა და ზოგადად სანამ უშუალოდ მაგ საკითხზე გადავალთ, სტატისტიკური მონაცემები ძალიან საინტერესოდ გამოიყურება. 2019-ის 6 თვის განმავლობაში 3300-ზე მეტ ფაქტზე დაიწყო გამოძიება, მაშინ როდესაც ანალოგიურ პერიოდს თუ შევადარებთ 2018 წლის 2800 შემთხვევა ჰქონდა. ორი მიმართულება, რაზეც შეიძლება აქცენტის გამახვილება და ამაში ძალიან დიდია ასევე მედიის ჩართულობა, მედიის როლი, იმიტომ რომ არაერთი გადაცემა ეძღვნება ამ ფაქტს. ერთი მომართვიანობის გაზრდა უკავშირდება ცნობიერების ამაღლებას თვითონ მსხვერპლში, მათ ოჯახის წევრებში და მეორე მიმართულება ზოგადად სამართალდამცავების მიმართ გაზრდილია ნდობა, რაც პოზიტიურად შეიძლება შეფასდეს. ზოგადად ჩვენ როდესაც აღნიშნული კატეგორიის დანაშაულები გავაანალიზეთ, ძალიან საინტერესო მაჩვენებელი იყო იქიდან გამომდინარე, რომ მომართვის ადრესატი რიგ შემთხვევებში ინიციატორი უბრალოდ გახლდათ თავად მსხვერპლი უმეტეს შემთხვევაში და მისცი ოჯახის წევრი. წინა წლების სტატისტიკას თუ გადავიღებთ. თვითონ მსხვერპლი არ იღებდა ამ გადაწყვეტილებას, ამას ამბობ წინა წლებში. წინა წლებში გაცილებით ნაკლები იყო პროცენტული მაჩვენებელი თავად მსხვერპლის მხრიდან კომუნიკაციის და მომართვიანობის. თუმცა გარკვეული გამოწვევები დღესაც გვხდება და განსაკუთრებით აღსანიშნავია ოჯახის ძალადობის ფაქტებზე. გამოძიების სხვადასხვა ეტაპზე და განსაკუთრებით სასამართლოში მსხვერპლების მხრიდან ჩვენების შეცვლის საკითხი, რაც საბოლოოდ ნეგატიურად აისახება საქმის შედეგებზე და ხდება გაუმართლებელი განაჩენების გამოტანა. აი და საბოლოო ჯამში თქვენ კი დაახლოებით უკვე აღნიშნეთ, მაგრამ უფრო რომ განვარცხოთ ეს თემა ძალიან საინტერესო საკითხი შეეხეთ იმას, რომ წინა წლებთან შედარებით ახლა უკვე მსხვერპლები მოგმართავენ თავად. აი რას უკავშირებთ ამას? საზოგადოების ცნობიერების ამაღლება, გასაგებია მედიის როლი, რომელზეც ვისაუბრეთ, მაგრამ აი უფრო მეტად რასთან არის ეს დაკავშირებული? რატომ ხდება ეს? აი რაღაცა სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით ვამბობთ ამას თუ რაზე დაყრდნობით? ერთი სტატისტიკური მონაცემები აღნიშნულ ცალსახად რეალურად ადასტურებს და მეორე მომენტი უფრო მეტი სერვისის შეთავაზება ხდება სახელმწიფოს მხრიდან და უფრო მეტად დაცულად და გარანტირებულად უფლებების ჭრილში გრძნობს თავს. კონკრეტულად რას გულისხმობთ ამაში? ანუ ხდება მსხვერპლის გადამისამართება სხვადასხვა სერვისებზე, მაგალითად ეს სერვისი აქამდე არ არსებობდა, ვთქვათ, წინა წლებში. უფრო ნაკლებად იყო განვითარებული და უფრო ნაკლებად ხელმისაწვდომი. ზუსტად ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც ასევე მუშაობს ჩვენი კოორდინატორის სამსახური, გახლავთ მოწყვლადი ჯგუფები, მათ შორის ძალადობის მსხვერპლი, არასრულწლოვანები ქალებთან კომუნიკაცია და ამ მიმართულებთან ძალიან მნიშვნელოვანია. არასრულწლოვანთა თემაზე აუცილებლად ვისაუბრეთ, თუმცა მანამდე კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს უნდა შევეხოთ, რომელიც უკავშირდება სექსუალური ხასიათის დანაშაულთა გამოვლენის შემთხვევებს. რა ვითარება გვაქვს დღეს ჩვენს ქვეყანაში ამ მხრივ, ვთქვათ, გაუმჯობესდა თუ არა მათზე რეაგირების ხარისხი იგივე? ერთი მხრივ გამოვლენის მაჩვენებელმა მოიმატა, პირობითად 2019 წლის 6 თვის მაჩვენებელი 204 ფაქტ შეადგენს, მაშინ როდესაც 2018 წლის 6 თვის მდგომარეობით აღნიშნული ციფრი 182-ს არ აღემატებოდა. თუმცა ამ ჭრილში სქესობრივი დანაშაულების ჭრილში გამოსაყოფია ცალკე არასრულწლოვნის მიმართ განხორციელებული სქესობრივი დანაშაულები და სამწუხაროდ მატება გვაქვს რაღაც გარყვნილი ქმედებების და იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც აღნიშნული დანაშაულის მსხვერპლად 4-5 წლის ბავშვიც გვევლინებოდა და ამ მიმართულებით ვფიქრობთ, რომ ეფექტიანი პრევენციული ღონისძიებები აუცილებლად არის დასაგეგმი და გასატარებელი. ქაბატონო ნინო, და ბოლოს მკითხავთ, რაც შეეხება არასრულწლოვანთა მიერ და მიმართ ჩადენილი დანაშაულები, ამ მხრივ რა ვითარება და სტატისტიკა რას გვეუბნება? არასრულწლოვანთა მიერ და მიმართ ჩადენილი დანაშაულები გარკვეული მატების ტენდენცია გვაქვს, თუმცა ძირითადად არაძალადობრივი ხასიათის და ძირითადად საკუთრების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულია პროცენტულ მაჩვენებელს თუ გადავხედავთ, უმეტესობა არის ქურდობა, ჩადენილი მაღაზიაში, ზოგადად საკუთრების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულებს ჩადიან ძირითადად არასრულწლოვანი და არა ვთქვათ ძალადობრივი დანაშაულებს. კი ბატონო, სულ ეს არის, რაზეც გვინდოდა რომ ყურადღება გაგვემახვილებინა, თუ კი ყურადღების მიღმა დაგვრჩა რაიმე მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც გინდათ რომ გააჟღეროთ, გისმენთ თუ არა და შეგვიძლია დავასრულოთ საუბარი. შემაკავებელ ორდერებთან დაკავშირებით მინდოდა აღნიშნა, როგორც მოგეხსენებათ, საკანონმდებლო წინადადება უბრალოდ ინიციატივა პაკეტი სისხლსამართლის
ძალადობრივ დანაშაულთან დაკავშირებით მკაცრი პოლიტიკის გატარების მმართველობით მომზადებული გვაქვს მთავრობას წარედგინა კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს მოძალადების მიმართ ელექტრონული მონიტორინგის განხორციელების შესაძლებლობას და ვფიქრობთ, რომ ეს კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, ერთის მხრივ მსხვერპლის ინტერესების დასაცავად და მეორე მხრივ უფრო მძიმე დანაშაულის პრევენციის თვალსაზრისით. და ამ მხრივ დარღვევის შემთხვევები შემცირებულია, როგორც ვიცი. შემაკავებელი ორდერის დარღვევის შემთხვევები შემცირებულია იმ მკაცრი პოლიტიკის საფუძველზე, რაც ჯერ კიდევ შარშან განახორციელა შინაგან საქმეთა სამინისტრო, მოგეხსენებათ, რომ 2018 წელს დაინიცირებული იქნა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი, რომელიც ითვალისწინებდა შემაკავებელი ორდერის დარღვევის პირველივე შემთხვევაზე სისხლის სამართლის წესით დასჯადებას ნაცვლად ადმინისტრაციული სამართალდარღვევისა. შესაბამისად 2019 წლის მონაცემებით 3%-ს არ აღემატება შემაკავებელი ორდერის დარღვევის სტატისტიკა. დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს მე კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტმა სხვადასხვა სახელმწიფო უწყების, არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებს დეპარტამენტის მუშაობის 6 თვიანი ანგარიში წარუდგინა და სწორედ ამ თემის ირგვლივ ვფიქრობ საკმაოდ ამოწურავად ვისაუბრეთ ჩვენ სტუმართან ერთად. შინაგან საქმეთა სამინისტროს ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის დირექტორი ნინო ცაციაშვილი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო